მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. გაზაფხულის მოახლოებასთან ერთად აქტუალური ხდება საძოვრების თემა, რომელიც სამცხე ჯავახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტში ხშირად დაპირისპირებისაგან კი არის ხოლმე. ამ კვირაში ადგილობრივმა ხელისუფლებამ ცენტრალურთან ერთად მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაინერგება საპილოტე პროგრამა საძოვრების იჯარით გადაცემასთან დაკავშირებით. ვის შეიძლება იჯარით აიღოს საძოვარი, რა იქნება საიჯარო ქირა, რამდენი ხნის ვადით შეძლებს ფერმერი იჯარით აღებული საძოვრის სარგებლობას, ეს იქნება კითხვები ალბათ, რომლებიც აინტერესებს ფერმერებს ამ საკითხთან დაკავშირებით და შევეცდებით, რომ კითხვებს გავცეთ პასუხი ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. მოგესალმები გიორგი, მადლობა რომ გვერთები გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს სმენას და მახურებას. დავიწყოთ იმით, ან რა ინიციატივა, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის ინიციატივა თუ მთავრობის, იმიტომ რომ ჩვენ გასულ წელს ძალიან ბევრი ფაქტი გვქონდა აქციების საზოვრებთან დაკავშირებით. 13 სოფლის მოსახლეობა გამოვიდა ახალციხეში და არა მხოლოდ ახალციხეში, ნინოწმინდაში ხშირად არის ხოლმე მსგავსი პრობლემა. დიახ, ზუსტად მსგავსმა პრობლემა, რომელიც როგორც უკვე აღნიშნეს, ყოველი უკვე საზაფხულო საზოვრების სეზონის დაწყებისთანავე ჩნდება. მსგავსი პრობლემების გამო სახელმწიფო რწმუნებულის ინიციატივით მოხდა სამუშაო ჯგუფის შეკრება ადგილზე, რომელშიც შედიან მუნიციპალიტეტების მერები, მერის თანამშრომლები, სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს, სამცხე ჯავახეთის დეპარტამენტის წარმომადგენლები, სურსათის უნებლობა და ის უწყებები, რომლებიც მსგავს სიტუაციაში, ასე ვთქვათ, კომპეტენტურები არიან და ჩართულები არიან ყოველწლიურად. ამ სამუშაო ჯგუფის მიზანი იყო სწორედ პრობლემების იდენტიფიცირება და გადაწყვეტის გზების, ასე ვთქვათ, ინიცირება. ეს იყო ერთ-ერთი გზა, როგორ შეიძლება ეს პრობლემა დარეგულირდეს, ხო? კი, რა თქმა უნდა, შევისწავლეთ. სამუშაო ჯგუფმა იმუშავა, იდენტიფიცირება მოხდა პრობლემების, გადაჭრის გზები გამოიკვეთა და ეს ინიციატივები მივაწოდეთ ცენტრალურ ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოსთან გავიარეთ კონსულტაციები, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, მოწონებული იქნა ჩვენს მიერ წარდგენილი ინიციატივები და უკვე წელს გვეძლევა საშუალება საპილოტედ ჩვენს რეგიონში დავნერგოთ აღნიშნული პროგრამა. კონკრეტულად რა სიტუაციებს ეს პროგრამა პრომ დეტალურად რომ ჩამოვიდეთ? არის გადაეცემათ საძოვრები ფერმერებს. როგორც ვიცით, არის ასე ვთქვათ, შეჩერებული საძოვრების განკარგვის საკითხი. იქიდან გამომდინარე, სახელმწიფო მუშაობს ერთიან პოლიტიკაზე, რომელიც განსაზღვრავს რაციონალურ განკარგვას ამ მიმართულების და ამიტომაც გარკვეულ დროით არის შეჩერებული ეს პროცესი, სანამ ერთიანი პოლიტიკა ჩამოყალიბდება. ამ ინიციატივით ჩვენ, ასე ვთქვათ, მივიღეთ უფლება, რომ ერთი წლის ვადით, უფრო სწორედ სეზონური ვადით, წლის ბოლომდე შევძლებთ იჯარით გაცემას იმ საძოვრების, რომლის დაინტერესებაც მოხდება ფერმერებისაგან. ან ნებისმიერ სხვა ამ სფეროთი დაინტერესებულ პირისაგან. ნებისმიერ ფერმერს შეუძლია იჯარით აიღოს ეს საძოვარი. კი, ანუ განკარგვის წესი არის, აუქციონის წესით ხდება განკარგვა, დაინტერესებული მიწისნაკვეთი გამოააუქციონზე და ნებისმიერ პირს შეუძლია მიიღოს აუქციონში მონაწილეობა და ვინც მაღალ ფასს დააფიქსირებს, როგორც რაც აუქციონის ჩვეულებრივი წესია, მას გადაეცემა იჯარით ერთი წლის ვადით, ანუ წლის ბოლომდე, უფრო სწორედ როგორ ვთქვა, იმიტომ რომ მთლიანი წელი არ არის. წელს რო გამოცხადდება აუქციონი, აღნიშნული აუქციონის ვადა იქნება წლის ბოლომდე, მომავალ წელს. კი, დეკემბრის ბოლომდე, მომავალ წელს გამოცხადდება ახალი, ანუ სეზონური განკარგვა მოხდება და არა მრავალწლიანი. ეს შეზღუდული ვადებიც იმიტომ გვაქვს ჩადებული, რომ მაინც საპილოტეა, არ ვიცი, შეიძლება რაღაცა გარკვეული ხარვეზები გამოვლინდეს, რაც მომავალში შეიძლება გათვალისწინებული იქნეს და თუ ამ ყველაფერმა კარგად იმუშავა, შესაძლებელია შემდგომში განვიხილოთ უფრო, ვთქვათ, ორწლიანი ან სამხუთწლიანი გააჩნია, როგორ რას დაგვანახებს ეს კონკრეტული პირველი წლის შედეგი. ეს აუქციონზე საუბრობთ, ანუ კონკრეტული საიჯარო ქირა არ არის დადგენილი. კონკრეტული საიჯარო ქირა არ არის დადგენილი, დადგენილი იქნება საწყისი საიჯარო ქირა, საიდანაც დაიწყება ვაჭრობა.
ვიცით საწესი რამდენ შეიძლება იყოს? საწესი საიჯარო კირა ამ დროისთვის ზუსტად არ შემიძლია დაზუსტებით გითხრათ, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, შესაძლებელია იყოს 15 ლარი. ეს ჰექტარზეა საუბარი? კი ბატონო, ეს ცვლილება ყველა მუნიციპალიტეტში, ექვსივე მუნიციპალიტეტში განხორციელდება თუ პრობლემურ მუნიციპალიტეტებისთვის იქნება? აღნიშნული პროგრამა მთლიანად რეგიონს ექვსივე მუნიციპალიტეტში განხორციელდება, მაგრამ აქაც გამოყოფდა 4 მუნიციპალიტეტს, ახალციხე, ასპინძა, ახალქალაქი, ნინოწმინდა, სადაც ძირითადი, ანუ რეგიონში საზაფხულო საძოვრების ძირითადი ფართობები ამ 4 მუნიციპალიტეტშია, ადიგენსა და ბორჯომში შედარებით მცირეა, მაგრამ იმ მცირეს განკარგვასაც ფიქრობთ, რომ მთლიანობაში მთელი რეგიონი მოიცოთ. ბატონო, ჩვენ გვახსოვს, რომ 2020 წლის ივლისში ახალციხის 13 სოფლის მოსახლეობა დასაწყისშიც ვახსენე, რომ გამოვიდნენ აქციები და ამბობდნენ, რომ მომთაბარე მწყემსები უშლიდნენ მათ ხელს და რაღაც საზოგადოების პრობლემა იყო. ამ საქმეზე რამდენადაც ვიცი, დაწყებული იყო გამოძიებაც თაღლითობის მუხლით. როგორ დასრულდა ეს საქმე და რეალურად არეგულირებს თუ არა ეს ახალი ინიციატივა აი ამ პრობლემას? თქვით, რომ ამისთვის შეიქმნა ზუსტად თესვილებები, ამისთვის მოხდა. საქმის მიმდინარეობასთან და დასრულებასთან დაკავშირებით მე საწუხარ პასუხს ვერ გაგცემ, ეს ჩემ კომპეტენციას აღემატება და ალბათ თქვენ შესაძლებლობა გექნება შესაბამის სამსახურებს დაუსვათ ეს კითხვა, მაგრამ რაც შეეხება პრობლემის აღმოჩენას, როგორც ადმინისტრაცია ამ პროცესში, მთლიან პროცესში. დიახ. საწუხარად მე ისე მოხდა, რომ ივლისის თვეში არც ვეღარც ადმინისტრაციისგან და ვერც ფერმერებისგან ვერ მივიღეთ პასუხი, რა დაადგინა გამოძიება. დიახ, მე ისევ პროგრამასთან დაკავშირებით ვისაუბრებ და მის ასე ვთქვათ ამ მიმართულებით პრობლემს აღმოფრის შესაძლებლობებთან ისევ გამეორდები, რომ გამოძიება ჩემ კომპეტენცია არა და შესაბამისად მე ვერ გავაკეთებ კომენტარს. რაც შეეხება პრობლემის აღმოფხვრას, ნამდვილად ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და ძირითადი მიზეზი ზუსტად ამ პრობლემების თავიდანაცილებაა და ეს ნამდვილად შეძლებს და მოგცემს საშუალებას, რომ თავიდან ავიცით და როგორ. პირველ რიგში ხდება იმ მიწისნაკვეთების იდენტიფიცირება, რომელთაც სარგებლობს ადგილობრივი მოსახლეობა ტრადიციულად და შესაბამისად აღნიშნული მიწისნაკვეთები არ გამოვა აუქციონზე და დარჩება მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობის სარგებლობისათვის. შესაბამისად ის პირები, რომლებიც მოდიან ჩვენს რეგიონში, ძირითადად ეს სხვა რეგიონის წარმომადგენლები არიან, ფერმერები, რომლებიც სარგებლობენ საზაფხულო ჩვენი რეგიონის საზაფხულო საძოვრების, თუ ის პიროვნებები იქნებიან დაკმაყოფილებული, წინასწარ ექნებათ განსაზღვრული ის ფართები, სად უნდა გააჩერონ თავიანთი პირუტყვი, შესაბამისად აღარ იქნება ეს კონფლიქტური სიტუაციებიც აღარ შეიქმნება და შევძლებთ იმის გაკონტროლებას, ვინ სად უნდა იყოს და ვისი ასე ვთქვათ ფარა სად უნდა იკვებებოდეს. საინტერესოა, ექნებათ თუ არა შესაძლებლობა სხვა ქვეყნის მოქალაქეებს ჩვენ ტერიტორიაზე რომ აიღონ იჯარით საძოვრები? იმიტომ რომ მე ვიცი, რომ საუბარი იყო, რომ აი ვიღაც ჩვენი მეზობლები გადმოდიან და მათ აქვთ იჯარით აღებული ეს ტერიტორია და აქ ყავთ თავიანთი ცხვრები, მე ისინი ჩვენთან თავიანთ ტერიტორიას არ ჯერდებიან და ჩვენ ტერიტორიაზე გადმოდიან და იყო ასეთი პრობლემები. ზოგადად ამ სიტუაციის ყველაზე დიდი პრობლემას წარმოადგენდა ის, რომ გაურკვევლობა იყო, იყვნენ რიგი ადამიანები, ასე ვთქვათ, ჩრდილოვანად, ვინც ბოროტად სარგებლობდნენ ამ სიტუაციით და თვითნებურად ეპატრონებოდნენ გარკვეულ მიწისნაკვეთებს, ეს შემდეგ ერთმანეთში შუღლის საშუალება ხდებოდა, შესაბამისად, რადგან არ იყო დარეგულირებული, ვის განკარგვაში იყო კონკრეტულად და ვის შეიძლებოდა ესარგებლა, ეს ქმნიდა ზუსტად იმ ყველა პრობლემას. ზოგადად საქართველოს კანონმდებლობა არ კრძალავს გაიჯარების შემთხვევაში უცხო ქვეყნის მოქალაქე მიიღოს აუქციონში მონაწილეობა, ამ შემთხვევაში ჩვენ სრულად კანონმდებლობის ჩარჩოებში ვჯდებით და შესაძლებლობა ექნება დაინტერესებულ პიროვნებას, რომ ეს ერთ სეზონიანი წლის ბოლომდე იჯარის აუქციონში მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ აქ ეს იმდენად სპეციფიკური თემაა, რომ ფიქრობთ ის ადამიანები იქნებიან დაინტერესებულები ამ საკითხით, ვინც რეალურად ამ მიწისნაკვეთებით მანამდე სარგებლობდა
და ასე ვთქვათ, ჩდილოვანეთ უწევდათ ამ ურთიერთობების დალაგება და ეხლა სამართლებრივ ჩარჩოებში მოიქცევიან თავიდან ბოლომდე და ეს იმის საშუალებასაც მოგცემს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში გარკვეული თანხის აკუმულირებაც მოახდინოთ და ეს აღმოფხვრის ზუსტად იმ გაუგებრობებს ერთმანეთში, რომ ვეღარ ერკვევიან ვინს ად როგორ უნდა იდგეს. აქ იქნება კონკრეტულად გამიჯნული მიწის ნაკვეთები, შესაბამისად ამას კონტროლს გაუწევს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლობას და ადგილობრივ თვითმმართველობის წარმომადგენლობას და აქ მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ იმ პირების გასაგონებად განსაკუთრებით ვინც ესე ჩრდილოვანეთ რაღაცა გარკვეულ გარიგებებში შედიოდა, რომ ნებისმიერი გადაცდომა იქნება მკაცრად გაკონტროლებული და მკაცრად სანქცირებული და ამიტომ თავის შეკავებას უჭირდება. რა ტიპის გადაცდომები ქონდა აქამდე გერგი? იმიტომ რომ მე ვიცი რამდენიმე შემთხვევაზე საუბრობდნენ ფერმერები, მაგრამ თქვენა ინფორმაცია გაქვთ რა გადაცდომები იყო ბოროტა სარგებლობის ვთქვათ? ანუ თვითნებურად ძირითადად თვითნებურად დაკავება, მე ესე თვითნებურად გადაქირავება, როგორც ესე ჩვენც ასე ინფორმაციის დონეზე რაც მაქვს და ანუ ეს გაურკვევლობები თვითნებურად დაკავების გამო, გაურკვევლობები ვინს ად როგორ და როგორ უნდა გაემიჯნათ ერთმანეთისგან ის სასარგებლო ფართები. გარდა თვითნებურად დაკავებისა იამ საძოვრების, ნინო წმინდაში ასეთი პრობლემა ჰქონდათ, რომ ისინი ამბობდნენ, რომ პრივილეგირებულ ადამიანებს აქვთ 50 წლის ვადით მაგალითად იჯარით აღებული ძალიან დიდი ფართობი და რეალურად მათ აღარ ჩებათ ჩვეულებრივ ფერმერებს, რომლებსაც ყავთ საქონელი და ნინო წმინდაში მოგახსენებათ, რომ ძირითადად საქონლით აქვთ შემოსავალი, ამბობდნენ, რომ აღარ ჩებოდათ ტერიტორიები იმისთვის, რომ ებალახებინათ ეს საქონელი. ამ პრობლემის მოგვარება როგორ შეიძლება? ამიტომ ბევრი ტერიტორიაა დაკავებული რეალურად და მათ არ აქვთ ტერიტორიებს, ამ დაწაიყვანო საქონელი. კიდე განმარტა, რომ აქ არის ორი ვარიანტი. არიან იჯარეები, სამართლებრივი ჩარჩოებით მიღებული აქვთ გარკვეული ფართები იჯარით და ეს არის ჩვეულებრივად კანონის ფარგლებში მოქცეული, მაგრამ არიან ბევრი დიდწილად ისეთი პიროვნებები, რომლებსაც ბევრი წლის წინ, 20 წლის წინ, 30 წლის წინ აღებული ჰქონდათ იჯარები, რაღაც გარკვეული ვადით, იმ იჯარებს გაუვიდათ ვადა და ასე ვთქვათ, თვითდინებით ეპატრონებიან ისე მიწის ნაკვეთზე, ეპატრონებოდნენ და ასე იმ სოფლის მაცხოვრებლებს არაძლებდნენ იმ მიწების სარგებლობის საშუალებას. დღეს მდგომარეობით ზუსტად ეს ხდება, რომ ხდება იმ მიწების იდენტიფიცირება სრულად, რომლებიც არის სახელმწიფო საკუთრებაში. არ აქვს მნიშვნელობა ამას თვითნებურად ვინმე იყო დაუფლებული მანამდე სხვა წლებში ვინმე ფლობდა თუ რა სტატუსი ქონდა, დღეს მდგომარეობით თავისუფალი მიწის ნაკვეთები, რომლებიც არის სახელმწიფო საკუთრებაში, აღნიშნული მიწის ნაკვეთი ნებისმიერი ფერმერის დაინტერესებით, არავით არის პრივილეგირებული პიროვნებების დაინტერესებით, ნებისმიერი ფერმერის დაინტერესებით გამოვა აუქციონზე და აუქციონზე იმ კონკურენციის პირობებში შეუძლია მაღალი ფასის მქონე პირმა აიღოს აღნიშნული მიწის ფართი იჯარით. კონკრეტული თუ არსებობს, ვთქვათ, რიცხვი რამდენი ჰექტრის აღება შეუძლია იჯარით, ანუ შეუძლია რაც არის, ვთქვათ, მის მუნიციპალიტეტში მთელი ტერიტორია აიღოს? შეზღუდვა არ არის, ამ ყველაფერს განაპირობებს თავისთავად ის საჭიროება და ის ასე ვთქვათ, ბაზარი, რომელიც მოთხოვნა მიწოდებით რეგულირდება. რამდენი მიწის ნაკვეთის მოთხოვნაც იქნება, პირველ რიგში კეთდება ახლა შედამუშავების პროცესში ნუსხა, რომელი მიწის ნაკვეთების გაიჯარებას ფიქრობთ აღნიშნული პროექტის ფარგლებში. ამ ნუსხიდან ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ნებისმიერი რაოდენობის ინტერესის გამოხატვა, მაგრამ ინტერესის გამოხატვა არ ნიშნავს ცალსახად იმ მიწების იჯარით მიღებას. ინტერესის გამოხატვის შემდეგ გამოდის აუქციონზე და ეს მიწის ნაკვეთები არის დაყოფილი, ანუ ნაკვეთებად არის დაყოფილი და არა ერთობლიობაში არ არის მოქცეული და შესაბამისად ზოგს შეუძლია აიღოს თავის საჭიროებით და გამომდინარე ორი მიწის ნაკვეთი, ვიღაცა შეუძლია ერთი მიწის ნაკვეთი აიღოს და ამაში შეზღუდვა არ გვაქვს. ეს არის იმ პირების საჭიროებიდან გამომდინარე, ვისაც რამდენი ჭირდება, იმიტომ რომ ზოგ ფერმერს ყავს 10,000 სული პირუტყვი, ზოგს უფრო ნაკლები, ან უფრო მეტი და შესაბამისად ზოგს მეტი საძოვარი ჭირდება, ზოგს ნაკლები. ამით შეზღუდვას ვერ დავაწესებთ.
კი, რეგიონის მასშტაბით რამდენ ჰექტარზეა საუბარი, რა შეიძლება გაიჯარდეს? როგორც გითხარით, ახლა ამ წუთში მიმდინარეობს დამუშავების პროცესია ეს სიები და უფრო კონკრეტულად ალბათ მომავალი კვირის ბოლოს გვეცოდინება ზუსტად რომელი მიწისნაკვეთები და რა რაოდენობის რამდენი ჰექტარი მიწისნაკვეთი გამოვა აუქციაზე. და როდის დაიწყება უკვე ეს პროცესი, როდის შეეძლებათ ფერმერებს რომ რაღაცა იყვნენ მზად? კი, რა წუთში გვექნება აღნიშნული სიები იდენტიფიცირება რა წუთში მოახდეთ, ანუ როგორც გითხარით, სავარაუდოდ იქნება მომავალი კვირის ბოლოსათვის, მაქსიმუმ ეს უნდა იყოს. მე უკვე შეუძლიათ გამოხატონ ინტერესი და ინტერესის გამოხატვის შემთხვევაში მაქსიმალურად ჭიდრო ვადებში გამოცხადდება აუქცია. აქვე მე დავნიშნო იმ პირებისათვის ინფორმაციას მივაწვდი, იმ პირებს, ვინც დაინტერესებულია, იმისათვის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ბოროტად მოსარგებლეებს მაქსიმალურად შეუზღოდოთ რა ლავირების საშუალება და არ მივცეთ იმის საშუალება, რომ ჩაშალონ აუქციონები ხელოვნურად. ამიტომ ჩვენ გვაქვს ჭიდროვადები აღებული, რასაც კი კანონმდებლობა გვაძლევს, რომ მეორედ გამოცხადების ჩაშლის შემთხვევაში მეორედ გამოცხადების საშუალება მალევე მოგვეცეს, რომ სეზონი არ ჩაგვარდეს და აგრეთვე ვიღებთ მაქსიმალურ საგარანტიო თანხას, ანუ პირი, რომელიც სადაც მონაწილეობის მიღება დაჭირდება, მოუნდება აუქციონში, იხდი საგარანტიო თანხას და თუ აუქციონს ჩასვლის და ხელშეკრულებას არ გააფორმებს გამარჯვების შემთხვევაში, შესაბამისად ის საგარანტიო თანხა ეკარგება და აქედან გამომდინარე, იმ პირებს, ვისაც ბოროტი განზრახვა შეიძლება გაუჩნდეთ, რომ აუქციონ ჩაშალონ, ამის ეკონომიკური სტიმული არ ექნებათ, იმდენად დიდი იქნება საგარანტიო თანხა და ეს მოგცემს იმის გარანტიას, რომ კონკრეტულად ამ მიზნებისათვის დაინტერესებულმა პირებმა მიიღონ მონაწილეობა. და გერგ ბოლოსკენ აი ეს დაპირისპირებები რომ არ მოხდეს, რაც ქონდა კონტროლის მექანიზმი, მეგონი გაკვირთ ახსენეთ თქვენ, კონტროლის მექანიზმი როგორი იქნება რომ არ მოხდეს სხვა ტერიტორიების ათვისება და ნამდვილად ის ტერიტორია აითვისონ მხოლოდ რაც აქვს თქვენ იჯარით აღებული? დიახ, როგორც უკვე გითხარით, კონტროლს განახორციელებს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და აქ კიდევ ერთი მექანიკური კონტროლის მექანიზმი ჩნდება ამ ასე ვთქვათ პროგრამიდან გამომდინარე. ეს არის მოსარგებლეები, ანუ პიროვნება, რომელიც იღებს იჯარით გარკვეულ მიწისნაკვეთს, თავისთავად ის უკვე მისი ინტერესია, რომ თავისი საზღვრები დაიცვას, რომ ვიღაცა მეზობელმა მიწისნაკვეთის მოსარგებლე არ შემოჩეს თავის მიწისნაკვეთზე და ეს მოსარგებლეებიც ერთ-ერთი მექანიზმია, რომლებიც დაარეგულირებენ კონტროლს გაუწევენ იმ საზღვრებს, რომ არ გადაცდნენ და თუმცა შეიძლება ყველა მიწისნაკვეთი არ იქნას, ხო, ათვისებული, ანუ არა იყოს იჯარი და დარჩეს რაღაცები ისე როგორც არის თქვენ სახელმწიფო საკუთრებაში, მაგრამ იჯარი შესაძლებელია მსგავსი სიტუაციაც მოხდეს, რომ რაღაც გარკვეული მიწისნაკვეთები დარჩეს ღიად, მაგრამ გამომდინარე მოთხოვნიდან, ჩვენ ხო ვიცით წინა წლების მოთხოვნაც, ჩვენ პარალელურად მუშაობთ იმ თემაზე, რომ ის გადმომრეკი ფერმერები, როდესაც დაიძრებიან თავიანთი ასე ვთქვათ რეგიონებიდან, იქ სანამ წამოვიდნენ ჩვენი რეგიონისაკენ, მოხდეს გზაში გაკონტროლება, თუ პიროვნებას არ ექნება იჯარის ხელშეკრულება სახელმწიფოსთან გაფორმებული, ან ქვეიჯარის ხელშეკრულება კანონიერ მოსარგებლესთან გაფორმებული, იმ ფარის ასე ვთქვათ გადმორეკვის უფლება არ მიეცემა. აქედან გამომდინარე, ყველა ფერმერი იქნება დაინტერესებული, რომ მიწისნაკვეთი, ანუ იჯარით კონდეს მიწისნაკვეთი, თუ არა ის ვერ მოახერხებს ჩვენს საძოვრებზე პირუტყვის შემოყვანას. ამიტომ ფიქრობ, რომ მოთხოვნიდან გამომდინარე, მოხდება მაქსიმალურად დიდი ოდენობის მიწისნაკვეთების გაიჯარება. კი ბატონო. კარგი, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ჩვენი ფერმერები დაინტერესდებიან და მივაწოდეთ საჭირო ინფორმაცია. შემდეგ ალბათ ეტაპობრივად თქვენს გექნებათ ხოლმე უფრო კონკრეტულად საუბარი, როდის შეიძლება რომ დაიწყოს უკვე აუქციონზე გატანა ამ საწოვრების. მადლობა, რომ იყავი ჩვენთან ერთად და ვისაუბრეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის საპილოტე პროგრამა საძოვრების იჯარით გაცემასთან დაკავშირებით სამცხე ჯავახეთში და ჩვენ ვსაუბრობდით ამის შესახებ. ჩვენ სტუმარი იყო სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. დაკემშვიდობებით ნახვით.
მადლობა, კარგად ძანდებოდეთ.